შენ ზლატანთან ერთად შვედეთის ეროვნულ ნაკრებში გითამაშია. რა არის მასთან ერთად თამაშის მთავარი უპირატესობა? მთავარი უპირატესობა ალბათ ის არის, რომ მცველები მასზე უფრო კონცენტრირებულები არიან ვიდრე ჩემზე. იცი რამე ქართული ფეხბურთის ან ქართველი ფეხბურთელების შესახებ? ვერაფერს გეტყვი. ბევრს ნამდვილად ვერაფერს გეტყვი. თუმცა ვიცი, რომ ყავთ ერთი ძალიან კარგი მარცხენა გარემარბი. კვარაცხელია. სალამი ალექსანდრ. შენთან ინტერვიუს ჩაწერას ასიამოვნოა. ჩემი კითხვა ნიუკასლს კლუბს შეეხება. რა აქცევს ამ კლუბს შენთვის განსაკუთრებულ ადგილად? ამას იმიტომ გეკითხები, რომ West Ham United-თან შეხვედრაში ტრიბუნებზე შენი ტიპო ვიხილეთ, რაც ნამდვილად საოცარი გახლდათ. ტრიბუნებზე შენი სახელი გამოსახეს. რას წარმოადგენს კლუბი შენთვის? რას ნიშნავს ის შენთვის ამჟამად? ეს განსაკუთრებული ადგილია. როგორც ზოგადად, ასევე ჩემთვის. ვიტყოდი, რომ კომაგებს ეს კლუბი ძალიან უყვართ და ყოველთვის ვერ ნახავთ ისეთ შემთხვევას, შენს კლუბს ყავდეს ისეთი თავდადებული გულშემატკივარი, როგორიც აქ, ნიუკასლში მინახავს. ჩემი აზრით, ნამდვილად ასე ვფიქრობ. ეს როგორც კლუბისთვის, ასევე გუნდისთვის მნიშვნელოვან მუხტს წარმოადგენს. ყველა შეხვედრაში იქნება ეს საშინაო თუ გასვლითი, ასეთი კომაგების წინაშე თამაში განსაკუთრებული შეგრძნებაა. მადლობა. შენ სხვადასხვა ლიგებში გითამაშია და შეგიძლია გითხრა, მთავარი განსხვავება ლა ლიგას, ბუნდესლიგასა და პრემიერ ლიგას შორის? დიახ, ყველაზე დიდი სხვაობა თამაშის ტემპში და ინტენსიურობაშია. მაგალითად, ესპანური ფეხბურთი უფრო ბურთის ფლობაზეა ორიენტირებული. ის ბურთის ფლობას ეფუძნება. მაშინ, როდესაც ინგლისური ფეხბურთი უფრო სწორხაზოვანი და შეტევაზე ფოკუსირებულია. ყველა ლიგას თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს. ჩემი აზრით, კარიერის ამ ეტაპზე ინგლისური ფეხბურთი უფრო საჩემოა, თუმცა ესპანეთშიც კარგად ვირჩებოდი. გასაგებია. ჩემი მომდევნო შეკითხვა ზლატან იბრაჰიმოვიჩს შეეხება. ვინც მრავალი ფეხბურთელისთვის და კომაგისთვის საკულტო ფიგურას წარმოადგენს და შენ ზლატანთან ერთად შვედეთის ეროვნულ ნაკრებში გითამაშია. რა არის მასთან ერთად თამაშის მთავარი უპირატესობა? მთავარი უპირატესობა ალბათ ის არის, რომ მცველები მასზე უფრო კონცენტრირებულები არიან ვიდრე ჩემზე. შედეგად მე უფრო მეტ თავისუფლებას ვიძენ. მგონი 2-3 მატჩი ვითამაშეთ. როდესაც ეროვნულ ნაკრებში დავბრუნდით, შესაბამისად, ეს ცოტა არ იყოს არაორდინალური სიტუაცია იყო. შესაბამისად, ამ გადმოსახედიდან შეფასება ძნელია. თუმცა, მასთან ერთად თამაში ნამდვილად კარგი გამოცდილება იყო. მადლობა. ვინ არის ყველაზე რთული მეტოქე, ვისაც შენს კარიერაში შეხვედრი ხარ? იქნება ეს მცველი, ან შესაძლოა ასევე ნახევარმცველი, ან მეკარე. თუ კი კარიერულად უნდა დავასახელო, ალბათ გავიხსენებდი ესპანეთს, სადაც სერხიო რამოსთან მიწევდა თამაში. ეს ნამდვილად რთული იყო. დიახ, ის დიდებული მეტოქეა. სწორედ მას დავასახელებდი. მე საქართველოდან ვარ და შენ გითამაშია 2021 წელს ბათუმში. იცი რამე ქართული ფეხბურთის ან ქართველი ფეხბურთელების შესახებ? ვერაფერს გეტყვით. ბევრს ნამდვილად ვერაფერს გეტყვით. თუმცა ვიცი, რომ ყავთ ერთი ძალიან კარგი მარცხენა გარემარბი. კვარაცხელია. სწორად გამოვთქვი? ჩემი აზრით, ძალიან კარგად წარმოთქვი მისი გვარი. დიახ, სწორედ მას გულისხმობდი. მშვენიერია. მშვენიერია. ის ნამდვილად ტოპ მოთამაშეა. და იმედია კიდევ უფრო მეტს მიაღწევს. შესაძლოა მისი მსგავსებიც ყავთ, თუმცა მე ზუსტად არ ვიცი. დიახ, ჩვენი მთავარი ფეხბურთელი ის არის. შემდეგი შეკითხვა შენს წინა სამატჩო რიტუალს ეხება. გააქვს რაიმე განსაკუთრებული რიტუალი? მუსიკას ხომ არ უსმენ, ან რაიმე განსაკუთრებულს ხომ არ ჭამ? უბრალოდ ვცდილობ, რომ ყველაფერი მარტივად აღვიქვა. არ მინდა მატჩზე რომ მეტის მეტად ბევრი ვიფიქრო. შესაბამისად ვცდილობ, რომ ეს უბრალოდ ჩემთვის მორიგი დღე იყოს. ვესაუბრო ოჯახის წევრებს, ჩემს მეგობრებს, ან მოусმინო მუსიკას. და ყველაფერი ჩვეულებრივ წარმართო. ჩემთვის ეს მარტივია, თუმცა ყველა განსხვავებულია. ზოგს ურჩევნია, რომ დილიდამე ძალიან კონცენტრირებული იყოს.
მე უფრო მეტად მირჩევნია, რომ ყველაფერი გავიმარტივო და დავიცადო მანამ სანამ თამაში დაიწყება. მადლობა. ბოლოში კითხვა კი ასეთია. ერთი საფეხბურთო კომპონენტის გაუმჯობესების შესაძლებლობა რომ გქონდეს, რომელს აირჩევდი? ალბათ თავით თამაშის შესაძლებლობას. ეს ჩემი საუკეთესო მხარე ნამდვილად არ არის. დიახ, ფიქრობ, რომ ასე აჯობებდა. სტანდარტული თავდამსხმელების მსგავსად, ამ მხრივ ძლიერი არ ვარ და ჯობს, რომ გავაუმჯობესო, რათა ყველანაირად შევძლო გატანა. ამიტომ თავურების გაუმჯობესება კარგი იქნებოდა. მადლობა, ალექსანდრ. ეს ჩემი ბოლო შეკითხვა იყო. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ კლუბთან და ნაკრებთან ერთად. მადლობა.